იულია ტიმოშენკოს წინააღმდეგ სკანდალური კადრები ვრცელდება. სათვალთვალო კამერით გადაღებულ ვიდეოში ჩანს, რომ ქალი, რომელიც ყოფილ პრემიერს გავს, თავს საკმაოდ კარგად გრძნობს. თუმცა ოთახში მოულოდნელად შესულ მამაკაცს თავს საჩვენებს, რომ ცუდადაა. ვიდეო ჩანაწერის დასასრულს ტიმოშენკო უცხო მამაკაცს კოცნის. უკრაინის ყოფილ პრემიერს 7-წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. ბოლო პერიოდში ის თავს შეუძლოდ გრძნობდა, რის გამოც საავადმყოფოშიც იყო გადაყვანილი.